ჯუზეპე არჩიმბოლდოს ნამუშევარი, იმპერატორის პორტრეტი, ვერტუმნი. რაოდენ უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს, სასურათე სიბრტყეზე ავტორმა იმპერატორი რუდოლფ მეორე გამოსახა. თავად ამ ნამუშევრის სახელი ვერტუმნი კი ქალღმერთ პომონას ქმარს, რომელთა მიწათმოქმედების, ბაღ-ვენახების, წელიწადის დროების, ჟამთაცვლის, შემოდგომის სიუხვის ღმერთს უკავშირდება. რუდოლფ მეორეს პორტრეტი ავტორმა დაახლოებით 1590 წელს შექმნა. ცნობილია, რომ რუდოლფ მეორე აღფრთოვანებული იყო ჯუზეპე არჩიმბოლდოს ნამუშევრით. ნახატმა იმპერატორზე წარუშლელი შთაბეჭდილება დატოვა. იმის მიუხედავად, რომ იმპერატორის არაერთმა პორტრეტმა მოაღწია ჩვენამდე, ჯუზეპე არჩიმბოლდოს მიერ შექმნილი ეს პორტრეტი ერთ-ერთი გამორჩეულია. მაგალითისათვის შეგიძლიათ დააკვირდეთ ჰანს ფონ აჰენის მიერ შექმნილ ამავე იმპერატორის პორტრეტს. ნამუშევრის შესაქმნელად ჯუზეპემ სხვადასხვა ყვავილი, ხილი და ბოსტნეული გამოიყენა.